Okay, so thank just you. Introduce yeah, yourself. Thank you, Tamara, and thank you all for coming. My name is Maria Ristoska. I come from the Center for Research and Policymaking. I'm one of the founders, and I also manage the center for a few years now. I have background in public policy and public administration reform, and have wide 10 years experience of working for different international organizations. On this project, I came as an... მოგესალმებით და მოხარული ვარ რომ მოგძანდით დღეს ამ შეხვედრაზე. Მე გახლავართ თემ ორგანიზაციის არამედ წარმომადგენელი, არამედ ერთ-ერთი დამფუძნებელი და აგერ უკვე რამდენიმე წელიწადია ვმართავ მას. Მაქვს ძალიან ფართო გამოცდილება საზოგადოებრივ პოლიტიკასა და მის ადმინისტრირებაში და ასევე 10 წელზე მეტი გამოცდილება სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებთან თანამშრომლობის. On this project, I came from the very beginning. I was one of the participants at the workshop when the idea for this project was conceived. And luckily, we found good partners in every of the 6 countries where the project is being implemented. And I'm very happy that I contributed to the methodology development for the baseline study. And I'm also part of this third phase of the project, which is the advocacy for change or for moving forward the agenda for visa liberalization of the countries in the European neighborhood. Ამ თავიდან ვიყავი ჩართული ამ პროექტში, მე მივიღე მონაწილეობა ერთ-ერთ პირველ სამუშაო შეხვედრაზე, საიდანაც წარმოიშვა და დაიბადა ამ პროექტის იდეა, ასევე ძალიან მოხარული ვარ რომ მონაწილეობა მივიღე მეთოდოლოგიის შემუშავებაში. ჩვენ ვიპოვე ძალიან კარგი პარტნიორები, 6-ვე პარტნიორ ქვეყანაში და ახლა ძალიან მოხარული ვარ რომ უკვე მესამე ფაზაში მონაწილეობ, რომელიც ამ პროექტის მესამე ფაზაში მონაწილეობ, რომელიც ფალესტინებს ცვლილებების ადვოკატირებას რათა ადგილიდან დაიძრას ის განდიგი, რომელიც მიხედვითაც განხორციელდება ვიზების ლიბერალიზაციის პროცესში. Okay, that's all for me now. სულეს არის ჩემ შესახებ. And Lina presenting. Okay. Good day. So I'm a colleague of Maria at the Center for Research and Policy Making. This is an institute like the one we are here working in, the Caucasian Institute. It's similar because it's also one which is the biggest and the best in Macedonia. It's a privilege to be here, especially that Macedonia beat Georgia yesterday in basketball. But only one guy is here, so... მოხარული ვარ რომ ხედავთ, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. მე გახლავართ მარიას კოლეგა, ორივე ნიმუშაობთ იმ ინსტიტუტში, რომელიც ძალიან წააგავს თავის ფუნქციებით, კავკასიური ინსტიტუტს. ეს არის საუკეთესო ინსტიტუტი მაკედონიაში. ასევე მოხარული ვარ დღეს აქ ყოფნის, განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ, რომ გუშინ მაკედონიამ დაამარცხა საქართველოს ნაკრები კალათბურთში. და ნერგი გოდიშ მოიხადა რომ ცუდად გამომივიდაო, მაგრამ Okay, we can talk about that in the dream. But personally, I'm a professor of political science and head of department of public administration at the University of Klimt Ohridski in Macedonia. And I'm also personally husband of Maria. ნიშანდობლივია ორი ფაქტორი, რომ ეს არის საჯარო პოლიტიკის პროფესორი, ერთ-ერთ მაკედონიის ერთ-ერთ უნივერსიტეტში, რომელსაც გრძელი სახელი ჰქონდა და ვერ დავიმახსოვრე, ბოდის გიფტით, და მეორე მნიშვნელოვანი ასპექტი ეს არის, რომ გახლავთ მარიას მეუღლე. We both especially Maria have experience in working with international organizations, working directly for World Bank, UNDP, EU Commission, UNICEF, UN Women, UNIFEM in the past, and so on. So
So part of our job is, let's say, consulting job, and here especially strong is Maria, but since she doesn't want to speak about herself, I will also speak about myself. Ჩვენ ორივეს, მეც და მარიასა და განსაკუთრებით მარიას, გვაქვს ძალიან მდიდარი გამოცდილება საერთაშორისო ორგანიზაციებთან თანამშრომლობის. ჩვენ თანამშრომლობთ, ანუ კონსულტაციას უწევთ მსოფლიო ბანკს, ევროკომისიას, გაეროს განვითარების პროგრამას, გაეროს ქალთა პროგრამას, გაეროს ბავშვთა ფონდს. ძირითადად მარია არის ამაში ძლიერი, მაგრამ რადგან მას არ სურს ამაზე საუბარი, ისე მე ვისაუბრებ მის შესახებ. Together with PASOS, we work on many projects, international projects. One of them is this one. In 2 weeks' time, Maria will go to Egypt. We will have a project there. So we have a really full schedule ahead of us. And one final note about myself, and actually also about Maria, is that we are political consultants. We have done presidential campaign and one local elections campaign. Our candidate was third in the race, but that was a big surprise. He was completely unknown before the elections, and well, okay, we can talk about this also at break. ძალიან გადატვირთული განრიგი გვაქვს აი პასოსთან ერთად ჩვენ ძალიან ბევრ საერთაშორისო პროექტში ვიღებ მონაწილეობას ორ კვირაში მარია ეგვიპტეში მიდის სადაც ასევე მიმდინარეობს ჩვენი პროექტი კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი არის რომ ჩვენ ვართ პოლიტიკური კონსულტანტები ასე ვთქვათ და ჩვენ ხელმძღვანელობდით წინასაარჩევნო კამპანიას პრეზიდენტობისა და ადგილობრივი არჩევნებისთვის და ჩვენმა კანდიდატმა ესე იგი მესამე ადგილზე გავიდა რაც არის ძალიან გასაკვირი იმიტომ რომ მანამდე აბსოლუტურად უცნობი იყო საზოგადოებისთვის თუმცა ამ თემაზე საუბარი ჩვენ მერე შეგვიძლია ჩვენებების დროს. This is it as a way of introduction. I think we can talk about us and you more later. ფიქრობ რომ ეს არის სულ საკმარისია წარდგინებისთვის შეგვიძლია ერთმანეთზე ცოტა მოგვიანებითაც ველაპარაკოთ. ამენ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ნათია ნადირაძე. დღეს თქვენთვის ვითარჯიმებ ისე საერთოდ ამ ინსტიტუტში ვმუშაობ. თუ რამე ისეთი ან გაუგებრად ვილაპარაკებ ან რამე ისეთ პრობლემას შეგექმნება და პრეტენზია გექმნება ძალიან მთხოვს მომართეთ და მე შეგეძლო რომ გამოვასწორო. გამარჯობათ, მე ვარ ნინა ჩიხლაძე, ახალგაზრდა ერთა ასოციაციის წარმომადგენელი. შეგიმოჩვენოთ. და ასე ვარ საქართველოს ეროვნული პლატფორმა აღმოსავლეთის პარტნიორობისთვის კოორდინატორი. My name is Alfredo Azula. I'm here from the Policy Association for Open Society, PASOS. I'm the communications manager. I'm here to observe and also put together a report for the organization for our YouTube channel and our website. So just to be aware that we are videotaping. If you have a problem with that, please let me know if you don't want to be in this. ბატონ წარმოადგენს პასოს კომუნიკაციების მენეჯერს. დღეს ის მოვიდა რომ დავშვათ მასალ მოამზადოს ვებსაიტის და სხვა საინფორმაციო მასალებიც მოამზადოს. გთხოვათ რომ გაცნობათ რომ ეს ვიდეოთი იქნება გადაღებული ეს შეხვედრა და თუ რამე პრობლემა გაქვთ ამას დაკავშირებით, გთხოვათ რომ მიმართოთ მას. ხო არა, ისეთ პრობლემას დაკავშირებით. წინ ჩაიწერება. არა. No problem. Педагогთა კავშირი განათლება და სამყარო. Union of Teachers Education and Employment. რომელიც ინგლისურად ეს ხელმძღვანელი. ჩემი მიზანი, ჩვენი მიზანი აქტასებისა არის ის, რომ გავეცოთ ამ გამოცდილებას
The MAPSI group under the civil society platform, which is encouragement of people. Thank you. I've never So we are really interested to make familiar ourselves with Macedonian. She comes from Kutaisi, which is a part of the city in Western China, Georgia, but originally she comes from Abkhazia. The Parliamentary Committee of European Integration. Რისი რომელი და უნივერსიტეტის რომლის კავკასიის მაგალითად შეგვიძლია საკითხი ინიციატივა ინიციატივა ლიბერალური აკადემია So she's going to prepare to write the article about today's meeting. Cool. Mm-hmm. I said she's an intern of this the Caucasian Institute. გამარჯობა, ელენა ნათანაძე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი და ასევე კავკასიური ინსტიტუტის სტაჟიანტი. Again, in terms of the Institute and also the students of Ilya in the second university. I also work for Caucasian Institute. I'm part of this project. I'm part of the Ხო, მე ვარ ნატოს ოთახში. ეს პროფესიონალი ჯობჟენ მესენჯერი. თავიც ძალიან საინტერესო.
მიმართლობა, მე მგონი ძალიან მოხარულები ვიქნებით, თუ დაინტერესებთ და პრაქტიკულად გამოიყენებთ ეს შეძენილი ინფორმაცია, იქნება თუ რაღაცნაირად გამოცდილებას. მე მინდა ახლა გადავიდეთ უკვე ძირითად ნაწილზე, მოხსენებებით და ვთხოვო ბატონ ჟიტას, რომ გაგვაცნოს თავისი მოსაზრებები. So I start to get visa-free travel for our country. Our government had to do a lot of things, a lot of things and reforms, which Maria will present in detail. But also the civil society organizations, including ours, did their own job in pushing the government and the EU in this process. Იმისათვის რომ მაკედონიას ქონოდა თავისუფალი რეჟიმი, თავისუფალი სავიზო რეჟიმი, თავრობას დასჭირდა ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი რეფორმების ახალ გადაწყვეტილების მიღება და რეფორმების გატარება. მაგრამ ამას გარდა სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებმა და ამაში იგულისხმება ჩვენი ინსტიტუტიც თავისი როლი შეასრულეს, რადგან მათ გარკვეულწილად მოახდინეს ზეწოლა ევროკავშირზე და მაკედონიის მთავრობაზე, რათა ეს ცვლილებები განხორციელებულიყო. So my presentation is introductory in a way, sharing experiences. I think we'll have a good discussion because what I will present is how we do advocacy in Macedonia, what is advocacy in general, and what are the tools we use and what are the tools generally used in the world in this process, so that later Maria will come on board and practically present how these tools were used in the case of visa liberalization. მე იმედი მაქვს, რომ საინტერესო დისკუსია და მსჯელობა გვექნება დღეს, რადგან მე ვაპირებ წარმოგიდგინოთ მაკედონიის მაგალითი, მოგახსენოთ თუ რა არის საერთოდ ადვოკატირება, ადვოკატირების რა ინსტრუმენტები და მექანიზმები არსებობს საერთოდ სოფლიოში საერთაშორისო გამოცდილების მიხედვით, და უკვე მე შემდეგ მარია მოგვიყვებათ იმაზე, თუ როგორ იქნა გამოყენებული ადვოკატირების ეს ინსტრუმენტები კონკრეტულად მაკედონიის შემთხვევაში და კონკრეტულად ვიზების ლიბერალიზაციის პროცესთან მიმართებაში. So quickly we go through the presentation of what is policy advocacy. ძალიან მოკლედ გავაკეთებ პრეზენტაციას იმაზე, თუ რა არის პოლიტიკის ადვოკატირება და ამ პოლიტიკაში გულისხმება სოციალური პოლიტიკა და საზოგადოებრივი პოლიტიკა, ისე რომ განმარტოთ. Some of you might know, some of you know it, but not in theory, know it from practice. In any case, so policy advocacy is basically strategy to change things, to affect policy processes, and it involves a lot of persuasive communication with policy makers, basically from the government, decision makers. ზოგ თქვენაგან შეიძლება სვენია ამ თაობაზე, ზოგ შეიძლება თეორიულად სვენია და პრაქტიკულად შეხება არ ქონია, მაგრამ პოლიტიკის ადვოკატირება ეს არის სტრატეგია ცვლილებებისთვის და ეს სტრატეგია მოითხოვს, ესე იგი, ძალიან ბევრ დარწმუნებით კომუნიკაციას, ძირითადად იმ პირებთან მიმართებაში, რომელსაც ევალება სამთავრობო დონეზე გადაწყვეტილების მიღება. So in general, when you talk about advocacy strategy, you talk about all those approaches, techniques, and messages which you as an organization or individual use to achieve the goals
of your study, of your project, and these goals basically have to be the government accepted by the government for you to achieve the goals. Ada როცა ჩვენ ვაპარაკობთ აქედან გამომდინარე ადვოკატირების სტრატეგიაზე, ჩვენ გულისხმობთ ყველა იმ მექანიზმს, ინსტრუმენტს, მესიჯს, რომელსაც თქვენი ორგანიზაცია ამზადებს იმისათვის, რათა საბოლოო შედეგს მიაღწიოთ, საბოლოო შედეგს თქვენი პროექტის, თქვენი ორგანიზაციის, ეს შეიძლება იყოს დარწმუნება და დაჯერება თავრობის. When we talk about advocacy, we talk about involving policy leaders. We talk about involving the media, working with the mass media. We talk about making coalitions, mobilizing community groups, making partnerships with other NGOs. We also talk about capacity building as an indirect method to advocate changes. როცა ჩვენ ლაპარაკობთ ადვოკატირებაზე, ჩვენ გულისხმობთ ლიდერებთან მუშაობას, mass media-ს საშუალებებთან მუშაობას, პარტნიორული თანამშრომლობის ჩამოყალიბებას სათემო დონეზე და ასევე სათემო ჯგუფების მობილიზებას. ასევე საუბრობთ და გულისხმობთ შესაძლებლობების ზრდას, როგორც არაპირდაპირ, არაუშუალო ინსტრუმენტს ცვლილებების მისაღწევად. Briefly, Maria. There are three types of advocacy: direct, when you convince and persuade policy leaders, decision makers. ეხლა მოკლედ რო გითხრათ, არსებობს ადვოკატირების სამი ტიპი. ეს არის უშუალო პირდაპირი ადვოკატირება, როდესაც უშუალოდ მუშაობთ და ვარწმუნებთ იმ ადამიანებს, რომელსაც ევალებათ გარეკუტილების მიღება. Public, using the public engagement. This is something we did basically, and you'll hear the story from Maria. In our case, when the general Macedonian public was aware and supported the visa liberalization process and the reforms. მეორე, ეს არის საზოგადოების ჩართულობა და ეს არის ის, რაც დაუშვათ მოხდა მაკედონიაში, იმიტომ რომ საზოგადოება და ხალხი კარგად იყო ინფორმირებული და გაცნობიერებული ამ პროცესების შესახებ და მხარს უჭერდა ვიზების ლიბერალიზაციის რეფორმას. Third, using the media as a tool, getting the message to decision makers and to the public. მესამე, ეს არის მედია, მედიის გამოყენება, რათა ხმა მივაწვდინოთ ჩვენი მესიჯები არამარტო საზოგადოებას, არამედ გადაწყვეტილების მიღებებსაც. What is the theory? What does the theory on think tanks on policy work say about when the research influences policy? ეხლა რას ამბობს თეორია, მასთან დაკავშირებით, როდის შეუძლია კვლევებს და საკითხის შესწავლას გავლენა მოახდინოს პოლიტიკის კეთებაზე, policy making. One very simple thing is if the research and the study fits the agenda of the government, the policy makers. პირველი ეს არის რამდენად შესაბამება კონკრეტული კვლევა და კონკრეტული საქმიანობა policy makers-ების გეგმას, განრიგს, ანუ policy makers-ები არის გარეწყვეტილების მიმღებები და ქართულში სამწუხაროდ მოქნილი სიტყვა მაგისთვის არ არსებობს, ანუ ხანდახან policy makers-ებს ეწოდება თქვენს ნაბართ. Second, when the evidence in the papers is credible, realistic and convincing, it's real, about real problems, solving real problems, not some imaginary general problems. როდესაც ის დასკვნები, რაც ფურცელზე არის გაწერილი, არის სარწმუნო და სანდო. ანუ ეს არის რეალურად არსებული პრობლემების პასუხი და არა საიდანღა თვითონ გამოწვეული და მოგონილი წარმოსახვითი პრობლემის. And third and final important key issue here is that researchers and policy makers share common networks, trust each other and communicate effectively. და მესამე ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი, ეს არის, როდესაც კვლევარები და პოლიტიკის გარეწყვეტილების მიმღებლები ან პოლისი მეიკერები გაჩნიათ საერთო ქსელი, საერთო წრე და მათ შორის ხდება ეფექტიანი კომუნიკაცია, ესენი ეფექტურად ურთიერთობენ ერთმანეთში. We were talking to our Belarusian friends 10 days ago and it's clear that the influence of the local think tank is minimal and that think tank has almost no shared common networks with policy makers. Арам ай 10 დღის წინ ვესაუბრებოდი ჩვენს ბელორუს კოლეგებს და აღმოჩნდა რომ იქ კვლევითი ორგანიზაციები
ფაქტიურად ვერანაირ გავლენას ვერ ახდენენ ამ პოლიტიკის კეთებაზე, რადგანაც პოლიტიკოსებს, რომელიც გადაწყვეტილებას იღებენ და აი ამ ორგანიზაციებს არანაირი საერთო წრე, საერთო ქსელი ურთიერთობის არ გააჩნიათ. So it's clear that what they do is good, credible, with they produce studies with credible evidence. It's true that visa liberalization is on the agenda, more or less, of the government, but it's also true that they absolutely do not share any common network and do not have any trust with the government. Therefore, their research will hardly influence policy. მართალია, ისინი რაც აკეთებენ ძალიან კაც აკეთებენ, კარგად აკეთებენ, რეალურ პრობლემებს ასახავენ, მათ მიერ გამოშვებული დოკუმენტები და შედეგები ასახავს, უზრუნველყოფს სანდო ინფორმაციას, ასევე ცხადია, რომ ვიზების ლიბერალიზაცია წარმოადგენს ერთ-ერთ ნაწილს სამთავრობო განრიგისა, მაგრამ მიუხედავად ამისა, აი ამ კომუნიკაციის არ ქონის ან მინიმალური კომუნიკაციის ქონის ან მინიმალურ დონეზე აი ამის შედეგად ფაქტიურად ეს კვლევითი ორგანიზაცია ვერანაირ გავლენას ვერ ახდენს იმ გადაწყვეტილებებზე, რომელსაც მთავრობაში იღებენ. But of course, many of you personally know that what is theory is theory, but what is practice is completely different. მაგრამ როგორც ბევრმა ჩვენთაგანმა იცის, თეორია და პრაქტიკა ხშირ შემთხვევაში განსხვავდება ერთმანეთისგან. You of course know that very often you have very limited capacity to influence the policy context or political context. Да ჩვენ ვიცით რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენი შესაძლებლობები გავლენა მოვახდინოთ გადაწყვეტილების მიღებაზე და პოლიტიკურ კონტექსტზე არის მინიმალური და მწირი. So now I will move to the Macedonian case and you see if it's similar to yours. ეხლა მე გადავინაცვლებ და წარმოგიდგენთ მაკედონიის შემთხვევას და ჩვენ შეგვიძლია ვიმსჯელოთ არის თუ არა განმსხვავებელი და საერთო მახასიათებლები მაკედონიასა და საქართველოს შემთხვევებს შორის. We are since 3 years now 3 or 2 years candidate country. მაკედონია ბოლო 2-3 წელიწადია, ზუსტად არ ვიცით, არის ევროკავშირის კანდიდატი, ევროპის კანდიდატი ქვეყანა. It's a problem for us as an institute because many of the laws now are passed in a very short procedure without much thinking because these are the laws of the EU. და ჩვენთვის ეს როგორც ინსტიტუტისთვის პრობლემას წარმოადგენს, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად იღებენ გადაწყვეტილებებს კანონმდებლობაში ცვლილებების შესახებ, იმიტომ რომ ეს უნდა შესაბამებოდეს ევროკავშირის საერთო კანონმდებლობას, ეს სწრაფად ხდება მაკედონიაში განხილვებისა და გათვალისწინებების გარეშე. So basically there is not much debate. No, there is not much debate whether this or that policy is good for Macedonia, how to modify it, if we needed to modify it and so on. ახლა გამძლეა თითქმის არ ხდება და არ მიმდინარეობს ჯელობები იმის შესახებ, რამდენად კარგია ეს კონკრეტული კანონი მაკედონიისთვის, რამდენად საჭიროებს მოდიფიცირებას თუ არსებობს ამის საშუალება. So it's difficult to get involved. Even when you get involved, that's a very laborious process of getting on board, establishing productive links with government and policy officials. Ata khshin tkhovshe chven verts vertvebit am protsesshe tu vertvebit zalyan shromatevadia es protsesi ratkana zalyan chirs urtiertobebis damqareba im adamianebs tan romlebits monatsileoben ushvelot am protsesshe samtavrobo danese. We have 3 strong difficult problems dealing with government officials and you tell me if this is also true here. So it's your problem with the government or government is it? Our. I mean our when we talk our think tanks generally. კვლევითი ორგანიზაციებს ორგანიზაციების სამ ძალიან მნიშვნელოვან პრობლემას აწყდებია, როდესაც საქმე ეხება აი ამ საკითხებზე თავრობასთან ურთიერთობას. So the government has a very cautious attitude towards think tanks. What their capacity is and what their motivation, let's say, intent is. ესეთი თავრობა ძალიან სიფრთხილით, უკიდურეს სიფრთხილით ეკიდება ამ კვლევით ორგანიზაციებს, ძალიან სიფრთხილით ეკიდებიან მათ დამოკიდებულებას და ესე იგი აინტერესებს რა არის მათი мотиваცია აი ამ ორგანიზაციების. One peculiarity, let's see if it's really peculiarity, maybe it happens also in Georgia, is the what I label the age problem.
Age. Age, like how old are you? Yeah. ერთ-ერთი განსაკუთრებული თვისება ამ ურთიერთობის და ახლა გამოვარკვევთ რამდენად განსაკუთრებული ამ თვისება შეიძლება იგივე ხდებოდეს საქართველოში. ეს არის ის, რასაც მე უწოდებ ასაკის ასაკობრივ პრობლემას. Especially low ranking mid level government official bureaucrats are very wary, very reluctant to open up, to communicate and to cooperate with young guys or young looking guys. I look quite young, Maria as well. I am what, 37, Maria is whatever. But so if you look young, they don't really open up easily. It's a problem. ახლა ეს პრობლემა კონკრეტულად რაში მდგომარეობს? შუა საფეხურზე, იერარქიულ საფეხურზე მყოფი სამთავრობო მოხელეები, ესე იგი ძალიან ამ მოხელეებს ასიამოვნებ და ძალიან სიფრთხილით ეკიდებიან ურთიერთობას ადამიანებთან, რომლებიც ახალგაზრდულად გამოიყურებიან. მე ახალგაზრდულად გამოიყურები და მარიაც მე ვარ 37 წლის და მარია არის რაღაცამდენი წლისო. და ძალიან ძნელი არის ამ ადამიანებთან ურთიერთობა, იმიტომ რომ არ იხსნებიან და არ მოდიან თანამშრომლობას. The second issue, a second problem is the attitude of who are you to tell me? You know, in a way like I have my own job, I am supposed to do the work. Why are you studying this? Why do you produce a study? Why do you convince our other government officials that there are some other solutions which we do not have here produced in our ministry? მეორე დამოკიდებ მეორე პრობლემა ეს არის შენ ვინახა რომ მელაპარაკების პრობლემა, ესე დავარქვათ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ეს გვეკითხებია რომ მე ვაბზივარ, შენ საქმეს ვაკეთებ, შენ ვინახა რომ მოდიხარ და მეუბნები რომ მე საკითხი გამოვიკვლია და გთავაზობ პრობლემის გადაწყვეტის სხვა საშუალებას, როცა მე ვთვლი რომ მე საშუალებები არ არის რეალურად პრობლემის გადაწყვეტა. We have experts, they say. Experts in public institutions, normally they are the old-fashioned style state institutes for different kind of researches in social sciences. ჩვენ ყავს ჩვენი საკუთარი სპეციალისტები, როგორც წესი ეს არის მოძველებული ტიპის და მოძველებული ყაიდის დაწესებულებები, სადაც მუშაობენ ეს უკვლევარები. And who are you, a new organization, NGO, who are you to tell us you're not an expert, although we are, but you know. და ვინახა თქვენ რომ მოდიხართ ვიღაცა არასამთავრობო ორგანიზაცია და გვეუბნებით რომ ხართ ექსპერტები, კი ვართ ექსპერტები, მაგრამ ეს ისე გვეუბნებიან და გვასწავლით ხუას და უფრო როგორ მოიქცეთ. Even worse is the attitude of who finances you? CIA, Americans, this or that, you know, it's a problem because they see alternative motives for your studies, your analysis and your advocacy. მეორე მესამე პრობლემა და შეკითხვა უფრო სწორად ეს არის რომ ვინ გაფინანსებს? ვინ გა თქვენს უკან? შეიძლება ეს ცერეულ გაფინანსებს, შეიძლება ამერიკის თავრობა და თქვენს უკან. რა მოტივაცია გაქვთ რომ ერთვებით და მონაწილეობთ ამ პროცესში? რა დაინტერესება გაქვთ? So we try a couple of I call them informal bridging mechanisms to help the advocacy process of our think tanks. და ჩვენ გამოვიყენეთ რამდენიმე არაფორმალური კომუნიკაციის და პარტნიორობის მექანიზმი, რათა დავხმარებოდით ამ კვლევით ორგანიზაციებს რაღაცნაირად წინწაწეული იყვნენ ამ ადვოკატირების პროცესში. So doing advocacy in Macedonia, you basically either go on and make your own initiative for direct communication with policy makers. You have personal contacts in the government you use the roundabout way, for you use the media as we spoke previously, or you get your think tank politically affiliated. Randomime gza arsebobs da sashvaleba arsebobs, ai khuti ari chamotrili, rom ese igi dazdra da ragat tarmatebas miaktsia advokatirebis protsesshi მაკედონიაში. ესე იგი, პირველი შეიძლება იყოს დაუშვათ პირდაპირ უშუალოდ გახვიდე თავრობის წარმომადგენლებზე, მეორე გამოიყენო პირადი კონტაქტები, რომელიც გაქვს თავრობაში, მესამე ეს არის შემოვლითი გზა და ამაც მოგვიანებით ისაუბრებს, მეოთხე არის მედიისა და საზოგადოებრივი ღონისძიებების გამოყენება და მეხუთე ეს არის რომ
შენი პოლიტიკური ორგანიზაცია, გახადო პოლიტიკური და მოახდინო ანდავშოთ ასოცირება რომელიმე პოლიტიკურ ძალასთან. All five are burdened with problems. ყველა ხუთივე გზას გააჩნია თავისი პრობლემა. For example, initiatives for direct communication. You know, you want to convince a government official in charge of policy area that your study is relevant and they should take it into account. Ну, პირველი ეს არის მოიხსენებად უშუალო კომუნიკაცია და უშუალო კავშირი იმ ადამიანთან, რომელსაც ეხება კონკრეტული არეალი, კონკრეტული სფერო, რომ დაარწმო ადამიანი, რომ შენს მიერ საკითხის შესწავლის შედეგად დადებული დასკვნები არის სანდო და მყარი. It's a very inefficient tool on its own and I'll give you an example. საკმაოდ არაეფექტიანი ინსტრუმენტი არის ეს უშუალო კომუნიკაცია და ამის მაგალითსაც მოგიყვებით. Macedonia is a small country and its economy is based on of course services, but when it comes to industry, the biggest two industries are metal processing and clothing apparel producing. თავის პრობლემებს, პრობლემებზე ვილაპარაკოთ. მაკედონია არის პატარა ქვეყანა, რომელიც ძირითადად ეკონომიკური, ანუ ძირითადად შემოსავალი, რა თქმა უნდა, ეს არის სერვისი, მომსახურება, მაგრამ რაც შეეხება ინდუსტრიას, ესე იგი ლითონის გადამუშავებას აწარმოებენ, ასევე კერამიკას, საცმელს. So we produced a study on the clothing industry. At that time it was pioneering study, the only study, and it was a good study. And we wanted to promote it and the findings talking to the person in charge of the sector in the Ministry of Economy. ჩვენ თავის დროზე გავაკეთეთ შესწავლა ამ, რა ქვია, ტექსტილური ინდუსტრიის, სუბოქიმრეწყობის ინდუსტრიის შესწავლა, მაგრამ ხალბატონო, ესეთი ერთ-ერთი ყველაზე ესეთი პილოტური ის იყო, რა ქვია, პროექტი, მაშინ ერთ-ერთი პირველები ვიყავით ამ სფეროში და ჩვენ ახლა გვინდა რომ ეს შედეგები გავუზიაროთ ეკონომიკის, ეკონომიკურ სფეროში შესაბამის გადაწყვეტილების მიღებას. And it took considerable amount of time, energy and resources just to have meeting with such a low ranking government official. She was not really high in the hierarchy of the Ministry of Economy. და ეს ადამიანი, რომელსაც გვინდა რომ შედეგების გაცნობა, საკმაოდ დაბალ ჩინოსანი იყო, ახლა ვლაპარაკობ ჩვენ რაღაც მაღალ იერარქიებზე, მაგრამ აი ამ ადამიანთან შეხვედრის ორგანიზებამ წაიღო ძალიან დიდი დრო, ძალისხმევა და რესურსები. On the other hand, it took one email and one phone call to set up a meeting with the person in charge of this issue in the EU Commission. მეორე მხრივ, მხოლოდ ერთი სატელეფონო ზარი და ერთი იმეილი დასჭირდა შეხვედრას შესაბამის ადამიანთან ევროკომისიაში. So, maybe So, პასუხისმგებლობა, the responsibility low and high, big and small. So, maybe it helps to have personal contacts in the government. ალბათ საჭირო არის და ბევრ ამაში გვეშველება თუ გვაქვს პირადი კონტაქტები მთავრობაში. Of course, if you know someone in a ministry, it reduces the transaction costs of being heard by the government officials in that ministry. რა თქმა უნდა, თუ ნაცნობი იყოს სამინისტროში, ასე თქვენი ხარჯები, თქვენი მოსვენის ხარჯები შემცირდება აი ამ ადამიანის მეშვეობით. Suddenly it's not important that you're young, it's not important that you work for foreign mercenaries, whatever you get labeled, suddenly you get meeting with the government official. თუ ყავთ ნაცნობი სამთავრობო უწყებაში, უცბად აღმოჩნდება, რომ მნიშვნელობა არ აქვს, რამდენი წლის ხარ მნიშვნელობა აქვს, როგორ გამოიყურები, მნიშვნელობა არ აქვს, ვინდა რომელი ქვეყნის საიდუმლო სამსახურმა დაგიქირავა, უცებ გაგეწება შეხვედრა მისანაც კიდე სამინისტროში. Of course, it's you have limited usage here. Your mother and father cannot know everyone in the ministry, so in the country. მაგრამ ახაც შეზღუდულები ვართ, იმიტომ რომ ჩვენ მშობლებს აშხვა შეიძლება, რომ ჩვენი მშობლების ყველა ცნობნო, ყველა მინისტრი და ყველა უწყების თანამშრომელს ქვეყანაში. So, the most effective way we find out is to either use this roundabout way or use the media.
აქედან გამომდინარე ორი ყველა სასარგებლო გზა ადვოკატირებისთვის ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე არის შემოვლითი გზა ან მედიის გამოყენება. We tried and we have good relations with the embassies of key countries, USA, Germany, Britain and key international organizations in Macedonia. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი თანამშრომლობა და ურთიერთობა გადამწყვეტი და ეს მსხვილი ქვეყნების